მილანში პრეზიდენტი შოპინდის ფოტო გადაღება ტახი კალაძე მოზრუნველყო. ამის შესახებ ჟურნალისტებს ბიძინა ივანიშვილმა თავად განუცხადა. საუბარია მილანის მაღაზიებში საქართველოს პრეზიდენტის შოპინგის ამსახველ ფოტოებზე, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ალიამ გამოაქვეყნა. სარტაშვილის გართობაში მნიშვნელოვანია ერთი დეტალი: ფოტოები 14 მაისაა გადაღებული ერთი დღით ადრე, 13 მაისს კი თბილისში მომხდარი წყალდიდობის შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა. როგორც ცნობილია, ტრაგედიიდან რამდენიმე საათში ქვეყნის პრეზიდენტი სლოვენიაში საქართველოს 17 წლამდე ნაკრების საფეხბურთო მატჩს დაესწრო. სოიდენტი საშოპინდოდ მილანში გადაფრინდა. როდესაც სურათები გავცელდა, თუ გახსოვთ მილანში, როდესაც თქვენი პრეზიდენტი სავაჭრო ჩავიდა იმ დროს, როდესაც საქართველოს ბედურობა დაძლიერდა, ის სურათების ორგანიზება იყო კახის გაკეთებული.